Acția performanței Tbilisi-s meriastan Leiboristuli partiis ert-ertma liderma Lașa Chartishuma meriastan sațari calmebisa da rveulebis gaqidva daiqo, ritat simbolurat kuchis movaçris roli sheitavsa da mat problemebze isaubra. Is adgilobrivi mtavrobisgan garevaçrobis problemis sabolod gadaçqvetas itkhovs. Rogorc Lașa Chartishuli ambobs ukve tslebia meria garevaçrobas khan kerdzalavs, khan ki problemaze tuals khuchavs. Leiboristuli partia garevaçrobis moçesrigebas bazrobebisa da kuchis savaçro sirtsebis moçqobis tsesis shemo და სავაჭრო სივრცეებში დასაქმებულთათვის საიჯარო გადასახადის განახევრებას ითხოვს. Პირდები ამჩნევს ამ შემთხვევაში, საკრებულოში გამარჯვების შემთხვევაში, რომ ერთხელა სამუდამოდ გარევაჭრობა იქნება დაკანონებული მოწესრიგებული სახით და აქტი იქნება მიღებული, რომლის ავტორი მეგახლა ვარ საკრებულოს მიერ, ხოლო მეორე მხრივ ბაზრობის მოვაჭრეს გაუნახევდებათ იჯარის გადასახადი, რადგან მერია თავის მხრივ გაუნახევრებს კომპანიას, ვინც ფლობს ბაზროებსაც, მიწისქვეშა გადასასვლელებს და სხვა სავაჭრო ობიექტებს. შეგნებულად არიგებენ საკანონმდებლო რეგულაციას, რომ ადამიანმა იცოდეს, როგორ ივაჭროს კანონიერად. კანონში წერია, რომ ვაჭრობა ნებართვის გარეშე არის საგრძნობი, მაგრამ არ არის შემუშავებული უკვე 30 წელია გარევაჭრობის წესი, ნებართვის გაცემის წესი. თქვა იქნება თან ხოლმე და ის სამუშაო პირობები, რომ ხელმოსაწრავი არ იქნებიან ხელისუფლების მიერ, როცა მათ მოუნდებათ წინასაარჩევნოდ, მაშინ გაახსენდებათ და მაშინ დასვამენ სამუშაო გარემოში, ხოლო როცა მოუნდებათ კი წამოკრავენ ხელს და ესე პანღურებით აგდებენ ამ ადამიანებს. ესენი არ არიან ღირსი ამისი, ესენი არიან ღირსეული ადამიანები და აქედან გამომდინარე ფიქრობთ, ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ფიქრობთ არა დარწმუნებულები ვარ და ჩვენ ამ სიტყვის პასუხისმგებლები ვართ, რომ მათ დაუკანონებთ იმ ადგილებს, რა ადგილებიც აქვთ და ასევე შეუქმნით პირობებს.